ნამდვილად არ ვიცი. ცხადი იყო ეს ყველაფერი. სიზმარი, მაგრამ ფაქტია რომ ეს ხო დაუვიწყარი. რა მოხდა? ახლა ნახოთ ყველაფერს. ყველაფერი ერთი უცნაური ხუმრობით დაიწყო. ესპანეთში, ვალენსიასთან ახლოს, სოფელ ბუნიოლის ბაზარში. 1945 წლის ზაფხულს სოფლის ბიჭებმა მოულოდნელად ბოსტნეულის სროლა დაიწყეს. არსებობს რამდენიმე ვერსია. თითქოს მათ გიგანტური თოჯინების ფესტივალზე ესროლეს მსახიობს. თითქოს ბაზრის გამყიდველს გაუბრაზდნენ. იმასაც ამბობენ, სოფელში ქუჩის მომღერალი ცუდად მღეროდა და ამიტომ დაუშინეს პომიდვრებიო. მაგრამ მიზეზი რაც არ უნდა იყოს, ფაქტი ისაა, რომ ასეთმა ხუმრობამ სოფლის სახლეობა ძალზედ გაახალისა. ხალხმა გადაწყვიტა ტრადიცია დაენერგა ეს უწყინარი არეულობა და ყოველ ზაფხულს ამ ფორმით მოეწყოთ განტვირთვის დღე. 50-იან წლებში დიქტატურამ პომიდვრების ბრძოლა აკრძალა, მაგრამ სოფლის ტრადიცია ფრანკოს რეჟიმზე უფრო მტკიცე აღმოჩნდა. ხალხს საკუთარი სახლიდან გამოჰქონდა პომიდვრის მარაგი და გამეტებით ეფლობოდა ამ საყოველთაო მხიარულებაში. 1980-იანი წლებიდან ფესტივალი მედიის საშუალებით გაშუქდა და ამ დღის შემდეგ მთელი მსოფლიო სოფელ ბუნიოლისკენ დაიწრა. წელს ტომატინას ჩვენს უერთდებით. ვალენსიის ცენტრში გამთენიას ვიკრიბებით, რათა პომიდვრების პატარა ქალაქში დროულად ჩავიდეთ. ტურიზმის ეპოქა თავისას შვება და ახლა უკვე ყველაფერი ორგანიზებულია მარშრუტით, ბილეთებით, მაისურებით. ჩვენი ჩასვლის დროს ქალაქს ჯერ კიდევ სძინავს, მაგრამ იცის, რომ გათენდება თუ არა, აქ დიდი ჟრიამული დაიწყება. დღეს ტომატინას დღეა, თანაც პანდემიის გამო ორწლიანი პაუზის შემდეგ ასეთი ხალხმრავლობა ყველას ენატრება. ესე იგი, რა არის საჭირო იმისთვის, რომ ტომატინასთვის ვიყოთ მზად? პირველ რიგში ეს არის თეთრი მაისური, იმისთვის, რომ როდესაც პომიდვრები წამოვა ჩვენსკენ და დავისვრებით და ავიზილებით მთლიანად ყველანი პომიდვრის წვენში, თეთრ მაისურზე უფრო მეტად აისახება წითელი ფერი, რა თქმა უნდა, და ამიტომ თეთრი არის. აი, ხელით დაგვიქნიეს, ყველა ემზადება და მიემართება მთავარი მოედნისკენ და მეც მათ შორის. რას ვამბობდი, თეთრი მაისური მოკლედ არის ესეთი მთავარი დრეს კოდი, რომ უფრო ეფექტური იყოს ყველაფერი. შემდეგ თვალების დამცავი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გვითხეს, რომ არის ხშირად შემთხვევა, როდესაც თვალები უზიანდებათ ადამიანებს, როდესაც პომიდვრები ხვდებათ, ამიტომ გამაფრთხილეს და მეც აღვიჭურვე თვალების დამცავით და ასევე ტელეფონის დამცავი, ეს ესეთი ჩიხოლი, იმისთვის, რომ არ შევიდეს პომიდვრის წვენი ტელეფონში და მოვახერხოთ რეპორტაჟის გადაღება. აი, ას მოვახერხებთ, ახლა უკვე ყველანი ერთად ნახავთ. ზოგიერთი პირდაპირ დახეული ტანსაცმლით მოდის აქ. დანარჩენებს ალბათ ისედაც შემოახევენ მაისურებს. ასევეა ფეხსაცმელზეც. თუმცა მოდის აქტიური მიმდევრები აქაც ჩნდებიან და მგონი ჯერაც არ იციან, რომ მათ ძვირფას ფეხსაცმელს სულ მალე პომიდვრის მდინარე დაფარავს. ფესტივალის ეპიცენტრია კათედრალის მიმდებარე ტერიტორია და ქალაქის მოედანი. ამიტომ დილიდან კათედრალიც იკეტება და ქუჩაზე გამავალი ყველა ფანჯარაც. ხალხი კი ცდილობს უფრო და უფრო მაღლა აძვრეს, რათა მთავარი სანახაობა უკეთესად დაინახოს. მეც ასე ვცადე და ერთ-ერთი კაფეტერიის ფანჯრის თავზე ავწვერი. დღესასწაულში ჯერ კიდევ მაქვს სიცილის და მხიარულების დრო. ჯერ მხოლოდ ერთი პომიდორი მაქვს მოხვედრილი თავში, თუმცა ნელ-ნელა სიტუაცია იძაბება და პომიდორების გაუჩერებელი წვიმა იწყება. რაღაც მომენტში გონია, რომ ვეღარ ამოისუნთქებ. ფესტივალის მთავარი სცენარი ასეთია. გზაზე შემოდის სამი სატვირთო მანქანა სავსე პომიდვრებით. ნაწილს მანქანიდან გვესურიან, უფრო დიდ ნაწილს კი პირდაპირ ქუჩაში ცლიან. და ხალხი პომიდვრების ზღვაში ცურავს. წვენი ქუჩას ისე ავსებს, რომ მასა თითქმის მუხლებამდე ამოდის.
ყოველ ფესტივალზე აქ იხარჯება დაახლოებით 150 დონა მოსავალი. ვისაც პომიდორი განსაკუთრებით უყვარს, გული არ დასწდეს, რადგან ეს არის სპეციალურად მოყვანილი ჯიში, რომელსაც ცუდი გემო აქვს და საჭმელად არ გამოდგება. წელს 4 სატვირთო მანქანამ 130 ტონა შემოიტანა. ტომატინას ზღვაში კი დაახლოებით 20,000 ადამიანს მოიცურავთ. ახლა 84 წლის ვარ. თითქმის 10 წლის ვიყავი, როდესაც ეს ფიესტა დაიწყო. ყოველ წელს გამოდიოდით ბავშვები, ვიმარაგებდით პომიდვრებს და იწყებოდა დიდი თავგადასავალი. ახლა ვეღარ ვახერხებ გასვლას, მაგრამ მიხარია, რომ მთელ მსოფლიოს მოსწონს ჩვენთან ჩამოსვლა. გეტყობა, რომ შენ ძალიან ისიამოვნე და გაერთე. როდესაც ფესტივალიდან დავბრუნდი, ახლობლებმა მკითხეს: მაგარია ხო? და ჩემი პასუხი ცოტა უცნაური იყო. თუ გადარჩი კი მაგარია. გადარჩენა კი იმას გულისხმობს, რომ ზოგიერთი ამ ჭყლეტოს ვერ უძლებს. ზოგს ჩემს თვალწინ დაეწყო პანიკური შეტევა. რამდენიმე ტრავმაც კი მიიღო. რაღაც მომენტში მეც ვერ ვიაზრებდი, რა ხდებოდა ჩემს თავს. თუმცა სამშვიდობოს გამოვედი, თუ არა ვნახე, რომ კულმინაციის გადავლის შემდეგ ყველაფერი სიმღერით, ცეკვით, მხიარულებით და ქუჩა-ქუჩა ბანაობით გრძელდება. მთელი სოფელი ამ დღესასწაულით ვცხოვრობთ და არასდროს გვეზარება. ნახეთ, რამდენი ხალხი გველოდება. ასეა ჩვენს მეზობლებთანაც. ჯერ ვერთობით, შემდეგ კი დასუფთავებას ვიწყებთ. ყველას ვეხმარებით დაბანაში, მოწესრიგებაში. ადრე ეს მხოლოდ ჩვენი სოფლის ტრადიცია იყო. თუმცა ერთხელ ტელევიზიამ გადაიღო და მას შემდეგ მთელი მსოფლიო მოდის აქ. ისევე როგორც ჩვენი მასპინძელი ცოლ-ქმარი, ისაბელი და ხოსე, ყველა აქაური მოსახლე გულუხვად გვინაწილებს წყალს. და მე მგონი, ეს საჯარო საყოველთაო ბანაობა ფესტივალის გარკვეული ტრადიციაა. აქ არც მორიდება არსებობს და არც უხერხულობა. სპეციალური სამსახურები კი სასწრაფო წესით გამოდიან, ქუჩების მორიცხვას იწყებენ და თვალსა და ხელშუა ასუფთავებენ აქაურობას. ეს არის ძალიან შთამბეჭდავი ამბავი ნამდვილად. მთელი ქალაქი როგორ გამოდის, ყველა თავის კუთხეს როგორ ალაგებს, როგორ ეხმარებიან ხალხს დასუფთავებაში, დაბანაში და ზუსტად ერთ საათში ქალაქი უბრუნდება პირვანდელ სახეს. ვერავინ წარმოიდგენდა, რომ აი ეს პომიდვრის მდინარეები აი ესე მომენტალურად დაიწყებდა გაქრობას, მაგრამ ეს ფაქტია. აი ეს არის ტრადიცია, რომელიც 75 წელი ამ ქალაქში არსებობს. ერთ საათიანი, მაქსიმუმ 2 საათიანი ნიერება და შემდეგ ჩვეულის ცხოვრება სიმშვიდით, სისუფთავით, რაც თავარია და მსავსე მზით, რაც ესპანეთს ნამდვილად ძალიან უხდება. ამ საოცარი სანახაობის შემდეგ ნაბანავები ვარ, მარიკა ვადასტურებს, რომ დაუბრუნდა თავის პირვანდელ სახეს.